ეს იყო წმენის გამტკიცების წლები, რომ თურმე შეიძლება ცივი დამთავრდეს. ორი კლასობრივად განსხვავებული სისტემა გადავიდა სრულიად ახალ ხარისხში. მითხრა რომ მოიტახელე და ჩვენ ხელი ჩამოვართვით და მართლაც არ ვიღალატია ამ ჩვენი პრინციპისათვის. ხომეინმა დაარქვა თეთრი მელ. ეს კომპლიმენტია პოლიტიკაში. თითქმის ყველასთან, ვინც კი რაღაც ღირებული იყო მსოფლიო არენაზე, ყველასთან ჰქონდა კონტაქტი. საერთოდ მოარღვია მთელი საბჭოთა ეს რკინის ფარდის პრინციპი. აი ამან გადაწყვეტა, იცით, ამ პირადმა ურთიერთობამ. გერმანიას კედელი მოურღვია. That happened because of one man. And he's right up here on the stage. ქართველების გარეშე დიდი პოლიტიკა არ კეთდება. საბჭოთა მართლა დალბა. და ის უნდა შეცვლილიყო. წყობა უნდა შეცვლილიყო. Я ухожу в отставку. Может быть, и сейчас они скажут, что он не знает. ეს იყო ყველა სომი, ყველა წინააღმდეგ. ორი ომი, ერთი გახდა ძმათამკვლელი სამოქალაქო ომი და უკვე დაწყებული ომი ბრძოლა ტერიტორიული მთლიანობისათვის. ჩემი ქვეყანა და ჩემი ხალხი მე ვერ ვისწრებ. საქართველო არ იარსებებდა დღეს როგორც სახელმწიფო. ლიბანიზაცია შეიძლება მომხდარიყო მისმა ავტორიტეტმა, საერთაშორისო ავტორიტეტმა შეძლო ამის შეჩერება. არც საზამური მუშაობდნენ, არც სოფლის მეურნეობა. ყველაფერი იყო გაგინული, გაყინული. ილიში, დამალებული შოლა არის. მანქანების გატაცება, ტრანსპორტი არ მუშაობს. უნდა ვიცხოვოთ, უნდა იმუშაოთ, უნდა ვიარსებოთ. ხელ თუ ჩაიქნიეთ ყველაფერზე რა გამოვა. მოხდა განმეორება და სხვათა შორის ამას ჩემმა მეგობრებმა შეუწყოს ხელი. აი მთელი მსოფლიო უაღრესად დიდ მხარდაჭერას გამოთქვამდა საქართველოს მიმართ და უმთავრესი მაშინ გახდა სწორედ ავტორიტეტი და ფენომენი შევარდაძის. მე მოვედი იმისათვის, რომ არაფერი არ ვთხოვოთ. იმან შეხედა ესე და ედვარდ პირდაპირ თქვი რა გინდა. მიდი ედვარდს უთხარი დააწყნარეო. უკვე 50,000 ტონაო შავ ზღვაშია. იმას ვამბობ. მაშინ შიმშილისაგან ისმა ჩემი სამშობლო. 26 პარტია იყო პარლამენტში. ის ამბობდა ასე რომ აი ეს ხალხი ჯობია პარლამენტში ისე ვიდრე ქუჩაში. ზოგი პარტია ორი კაცით იყო წარმოდგენილი. ზოგი ისეთი ადამიანებით იყო, რომელიც იგინებოდნენ უბრალოდ დედას. აი ამ იზოლაციის მარწუხებიდან ეხლა მე მგონი გამოვდივარ და უსალოცი საქმეა ეს პრაქტიკულად.